გამარჯობათ, მე ვარ ნატალია. დღეს მე გავაკეთებ ქაღალდის ჩანთას. ამისათვის დაგჭირდება ფურცელი, ფერადი ლენტი და ქაღალდის წებო. A4 ფორმატის ფურცელს კეთავთ შუაზე. შუა ადგილს მოვნიშნავთ. შემდეგ ამ მონიშნულ ადგილამდე გადავკეცავთ კიდე ერთხელ. მეორე მხარეს ცოტა უფრო დიდად გავაკეთებთ. და დავაწებებთ. შემდეგ ამ ფურცელს გადავკეცავთ დაახლოებით 3 თითის ზომაზე. მშველი წებო მქონდა, უმჯობესია მშველი წებოთი გაკეთება ამისი. გადავკეცავთ შუაზე. შემდეგ ამ გადაკეცს ავიღებთ გავშლით და კიდე ერთხელ გადავკეცავთ საკუთხედებად. ხაზები რომ გასწორებული იყოს ერთმანეთთან. შემდეგ ამას კიდევ ერთხელ გადავაკეთებთ ბოლომდე, ისა ნახევრამდე. მეორე ნაწილს ისე გადავკეცავთ, რომ აქ გამოვიდეს რომბები. შემდეგ ამას დავაწებებთ. შიგნით მხრიდან. შიგნით მხრიდან. წიგურ უნდა მოხვდეს ამ ადგილას საკუთხედებზე. დავდებით გაშვებას. ვაბრუნებთ ფურცელს და ვკეცავთ აი ამ ხაზამდე, აი ესე. ზუსტად რომ დაემთხვეს. მეორე მხარესაც ასე გავაკეთებთ. შემდეგ ამას შლით. ამას ვასწორებთ, რომ მეორე მხარეს იყოს გადანაკეცი. შემდეგ ისე ვკეთავთ, რომ ეს შუა ხაზი მოხვდეს შიგნით. მათაც ძირზეც ვკეცავთ კარგად. მეორე მხარესაც ასე ვაკეთებთ. ისევ ეს შიგნით უნდა მოხვდეს.
გამოგვიდა პარკი. ეხლა უნდა გავაფორმოთ ლენტებით. ამისთვის დაგჭირდება საკანცელარიო დანა. შემდეგ ჩვენ უკეთავთ პარკს, პარკის ძირს ზემოთ და აგერონდ ჩაჭრეთ საკანცელარიო დანით. სახაზავი და ფანქარი და მონიშნავთ სად უნდა გავჭირდეთ საკანცელარიო დანით. ლენტის ზომაზე. და გავაკეთებთ ადგილებს, სადაც ლენტმა უნდა გაიაროს. შემდეგ გავჭრით დანის. მონიშნე ადგილებს. ორივე მხარეს ერთი და იგივე უნდა იყოს მონიშნული ადგილი. გავჭერით. თუ ბანტი შეკვრა გვინდა, შუაში შეგვიძლია გავუკეთოთ ორი ცალი პატარა ხაზი. კიდე მონიშნული. ერთმანეთის გვერდი გვერდს. და ამ ადგილებიდან ვიწყებთ ლენტის შედს. ამას მთელ პარკზე შევატარებთ ლენტს. მეორე მხრიდანაც კი ეს უკეთებთ. მოშემდეგ ლენტს გავატარებთ. უნდა შევკრათ ბანტი. ჯერ გავაკეთეთ კონს. შეკრავთ ბანს. მერე ბოლოებს ჩამოვაჭრით. ჰაიეს. შეიძლება გაპარკი გავაკეთოთ დიდიც. მაგრამ ცოტა უფრო დიდად უნდა გადავკეთოთ აი ძირის გაკეთების დროს. აი აქ სამი დიდი ზომა უკვე აღარ იყოფა დიდი პარკის ძირს და ამიტომ დაახლოებით 4-5 დიდი ზომის უნდა იყოს. ან 5 სანტიმეტრი დაახლოებით.